1961 წლის 12 აპრილი. პირველი ადამიანი კოსმოსში. 1963 წლის 16 ივნისი. პირველი ქალი კოსმოსში. 2006 წლის 9 სექტემბერი. ჰაიდი ფაიფერი კოსმოსში. 2017 წლის 8 დეკემბერი. ჰაიდი ფაიფერი ბათუმში. This is my first visit to Georgia. ეს ჩემი პირველი ვიზიტია საქართველოში. შესაბამისად, მზად ვიყავი ახალი შთაბეჭდილებებისთვის. ვფიქრობ, საქართველო ცდილობს გახადოს გარემო უკეთესი. ასევე ცდილობს შექმნას მეტი შესაძლებლობა ახალგაზრდა გოგონებისთვის, რომ მათ ჰქონდეთ სწავლის საშუალება. თუ კი მათ აინტერესებთ მათემატიკა, მეცნიერება, უნდა მისდიონ თავიანთ მისწრაფებებს. ჰაიდი ფაიფერი ამერიკის საზღვაო ძალების კაპიტანი და ნასას ასტრონავტი ქალია. ჰაიდი მინესოტაში დაიბადა და გაიზარდა. ბაკალავრისა და მაგისტრის ხარისხი მანქანათმშენებლობაში მასაჩუსეტსის ტექნოლოგიის ინსტიტუტში მიიღო. 1985 წელს ჰაიდი ამერიკის საზღვაო ძალებს შეუერთდა. 1986 წლიდან კი ის ნასას ერთ-ერთი გამორჩეული ასტრონავტია, რომელსაც ღია კოსმოსში გასვლის შესაძლებლობა 5 ჯერ მიეცა, რაც ჯამში კოსმოსური ხომალდის გარეთ გატარებული 33 საათია. Was definitely going out on the spacewalks, I would say, was დავიწყარი შეგრძნება ღია კოსმოსში გასვლა. საოცარია, როდესაც ხვდები, რომ შენ მოგეცა მართლაც უნიკალური შანსი. ამ დროს ჩერდები, ირგვლივ იხედები და მთელი სიცხადით აღიქვამს სივრცეს კოსმოსური ხომალდის მიღმა. თუ ქვევით დაიხედავ, ნახავ, როგორ ირხევა დედამიწა შენს ფეხებქვეშ და ეს პროცესი მუდმივია. აკვირდები კოსმოსს, კოსმოსურ სადგურს და აცნობიერებ, რომ ჩვენ ადამიანებმა შევქმნით ეს ყველაფერი. ეს შესაძლებლობა შემდეგ ორბიტაზე მოვათავსეთ, ის აქ არის და ადამიანები აქ მუშაობენ. საქართველოში ჰაიდი გენდერული ძალადობის წინააღმდეგ გამართული 16-დღიანი კამპანიის ფარგლებში ჩამოვიდა. შეხვდა ახალგაზრდებს, უპასუხა მათ კითხვებს და ისაუბრა იმ გამოწვევების შესახებ, რომელიც მას მამაკაცები დომინირებულ სფეროებში მუშაობისას შეხვდა. I think you have to look at the professions and მე ვფიქრობ, თქვენ უნდა დაფიქრდეთ და იკითხოთ, რატომ არ შეუძლია ქალს დაეუფლოს ამა თუ იმ პროფესიას. ავიღოთ ჩემი მაგალითი, ინჟინერია. ბევრი ადამიანი მეუბნება, რომ ქალს არ შეუძლია გახდეს ინჟინერი. მე ვეკითხები მათ, რატომ? ქალებს შეუძლიათ იყვნენ კარგები მათემატიკაში, გამოთვლებში, ანალიზის გაკეთებაში. ინჟინერია ხომ ზუსტად ეს არის. მე მინდა ვუთხრა ქართველებს, განსაკუთრებით ქართველ გოგონებს, რომ მე ვარ ქალი, რომელმაც შეძლო გამხდარიყო ინჟინერი, გამხდარიყო სამხედრო ძალების წარმომადგენელი, გამხდარიყო ასტრონავტი და თუ მე შევძელი ეს ყველაფერი, შეძლებთ თქვენც.